როგორ ახართ, დიდხნიანი პაუზის შემდეგ დაგიბრუნდით და დღეს შემოგთავაზებთ Payback 2-ის თამაშს. გესმით ალბათ ხმაური. ტრაქტორი ხმაურობს ახლა სამწუხაროდ. თუმცა ნუ მივაქცევთ ამას წურადღებას და დავიწყოთ. მოდი ნახოთ ჯერ კოსტუმი. Boy. Raffetto. შოლებრი ხალები. კარგი. ჰიათ თმები. თმები საერთოდ არ აქვს და რა ფერიო. აჰა. წვერი არ გვინდა. არც მუსტაში. მურები რამ ხელ აქვს? ა თვალები. მისახ ტრაჩინელს მომავს გასვით. ჩანდაბა. ფუ ამის. ნე ოსას. შეიტანო. ნოს. ამერთმო. Chippy. Lips. Opa, opa, მოდი ფერებს ნუ შევეხებით. ოპ, ძალიან არის. ასე кай. ისაგაც. აჰა.
ფოლის არ ვარ ქა Party hit. Ara. Weekend. What weekend? Can you argue no option? Я могу просто давцот. Play. Крок. Я вам черат иерагит вот холод. А ура, наверное, так что. Кунте пошли с хацавт. Элла. Вау, там конец вообще вообще избегла. Так. А, пока насчет. Сайкатава. Элла. Вегончи меня, Николь. Oh.
მოიწონ. ახლეს ნახოთ. აა, ყველა კაი. Ticho, ticho. უიკეთე გავარდეთ. მეგობრებო, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო, რათა არ გამოტოვოთ საინტერესო ვიდეოები. გამარჯობა. Are you enjoying? არა, მადლობა. No thanks. კარგი. თიმისეს წავიდეთ. პერსონალი ვართ, ვარ ლიმუზინი გაეძრო.
ودي خمس It's an emergency. I need your car. Opa, pomoci. Co na opět chceš? Ამდენი მისია შევასრულეთ 4 თუ 5 4 იყო მგონი. კი. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ შემდეგი საინტერესო ვიდეოები. მომავალ შეხვედრამდე.